ნახეთ რა გაჩვენოთ ქათმის კუჭები არაჟანში და სუნელში ჩაშუშული სანდროსგან აი ნახეთ როგორ გამოიყურება კერძი ეს აუცილებლად უნდა მოვამზადოთ და ამიტომ ბოლომდე უყურეთ რეცეპტისთვის ბოლომდე უყურეთ ვიდეოს მიყვარხართ მოგესალმებით ჩემო საყვარელო გამომწერებო ხათოს და სანდროს სამზარეულოდან სანდრო მიასალმე ხარ მოგესალმებით ჩემო გულწრფელო. ესე იგი ჩემო საყვარელო მეგობრებო. მე ჩემს სტიქიაში ვიყავი და ვერც დაგინახე. ესე იგი ჩემო საყვარელო მეგობრებო, ყოველ დღე ადამიანები ვფიქრობთ რა მივირთვათ და რა ვჭამოთ. ძალიან ბიუჯეტურად და რა თქმა უნდა. მარტივად ბიუჯეტურად და ნოყიერად და ეხა ჩემი ძვირფასი მეუღლე ხვალ რო სადილი გამატანო სამსახურში შიერი რო არ დავრჩე მიმზადებს რას ამზადებს სანდრო ქათმის კუჭებს ტომატით არაჟნით ხო სუნელებით რა თქმა უნდა კარაქში ხო კარაქში და თან არის ჯანსაღი ქათმის კუჭები ცილით არის ყველაზე ისეთი არის ხო ცილით არის მდიდარი და აი ძალიან გემრიელია და რა მარტივად ამზადებს პირველ რიგში რა გააკეთე რომ პირველ რიგში მოხარშე ქათმის კუჭები სად არის აი აგერ არის ყოფში ეს ტაფის თავსახურია უბრალოდსა გასაგებია ქათმის კუჭი და დადგა აი ეს რაოდენობა რაც არის ხო ეხა გაჩვენებ რომ გადაიტანს კი ბატონო კარაქით რა თქმა უნდა კარაქით ერბო ჩვენ არა გვაქვს ისე კარგი იქნებოდა რომ ერბო გაგვიკეთებინა ისე ჰა სანდრო პირდაპირ ეთერში ბებია ჩემი თამარა რო აკეთებდა ის დალოცვილი ამიტომ კარაქში ვამზადებთ ვცდილობთ რომ ზეთი ამოვიღოთ ჩემო საყვარელო მეგობრებო ხმარებიდან ეხა ცოტა ფრთხილად რა ახალი გაწმენდილია რაც არ უნდა იყოს ახალი გაწმენდილია ხო აი ესე ეს გამოგვადგა ისე ეს ბუთხუნა ის რა ქვია საჭარელი ხაშურში ვიყიდეთ გოგი პაპასთან და ძალიან გამოგვადგა ეხა კარგად მობრაწავს სანდრო რა მაინტერესებს იცი არა მაგას არ გეკითხები შენ ახლა მანდ იასამნისფერი ხახვი გამოიყვენა ნუ წითელი ხახვი და აუცილებელია თუ თეთრი წითელი ხახვი უხდება თუ გემრიელია უფრო და იმიტომ ეს ხო და მხორცელში ხმარო კი ბატონო ეხა ამას მობრაწავს ახსუნელები მაქვს ხონდარი უცხოსუნელი აი აქ რა ფიმფამფოები გაქვს აი პაპრიკა ნიორი ნიორი ბლომად ბათქვევინე გინეცები კაი ხო თქვი ხონდარი რა თქმა უნდა ნიორი გაჭმეტილი უცხოსუნელი ხარჩოსუნელი პაპრიკა ყვითელი ყვავილი მოკლედ ყველა ეს მთელი ბუკეტი რაც სჭირდება ხო ეს ყვავილი გიხდება ტომატი და რა თქმა უნდა აქ არ მიდევს მაგრამ არაჟანიც უნდა გავუკეთოთ კი ბატონო ჩვენ გვიყვარს არაჟნით საკმაოდ ბლომად გავგაწი ხა სანდრო ხელი ერთი წამი ხო საკმაოდ ბლომად 2 კილოა და ეს დიდი ტაფა არის და დიდი ტაფა ეგ მეყოფა 1-3 დღე ეხლა ამას ხალხთან ერთად ვაბრაწავთ ხო და მე მივაყრეთ სუნელს რაღაცეებს და აი როგორი კერძია იცით გემრიელესი საფხულის კერძია რა მსუბუქიც არის ეხლა თან ქათმის არის მარტივად მოსამზადებელი ჩვენ ცხარებს ვიყვარს ხო გრეჩიხას მოხარშავ ადამიანი და ჩვენიერი დიეტური კერძი გამოგვივა. ან პირველ რო გააკეთო სიყვაზე და გრეჩიხა. ხო, გრეჩიხა მერჩემია. ესენი რა მოგაგ დაფნის პოტლოში მოხარშე ეს და იმაში რა ქვია. ხავში, თავხავში. აჰა. თავი ხავში ძლიერ ისქენი და ეგ არ გითქვია და უნდა თქვა ხოლმე. ანუ კუჭები მოხარშე 1 საათის განმავლობაში დაფნასთან და ხავთან ერთად. გასაგებია. და ეხა ბოლო შტრიხებსაც გაჩვენებთ ჩემო საყვარლესო ადამიანებო. აი რო გეზარება, რო გინდა რომ
ნოყიერი კერძი მოუმზადო შენი ოჯახის წევრებს, აი უცებთან ისეთი პიკანტურია ამ არაჟანთან ერთად გამოდის ახლა საოცრება. არაჟანი აკეთილ შობილებს. რა თქმა უნდა და აი ასეთი მეთოდით მოუმზადეთ. აი, ესე იგი ნაღები უკეთესი, რა თქმა უნდა, მაგრამ არაჟნითაც ძალიან გებრიელია. კი, რა ვიცი, მე ნაღებითაც მიყვარს და არაჟნითაც. ნაღები მაშინ ხო იცით რა ფასებია, ღვიძლი უნდა გაყიდო ნაღები. თირკველი უნდა გაყიდო, ესე იგი არც ერთ ქვეყანაში. ნაღები ქონდა, მაგრამ ემეთი ნაყინი გავაკეთეთ. კი ბატონო, მართალი ხარ. მოიბრაცა სანდრო. მოიბრაცა ჩვენი კუჭები, რაც იმას ნიშნავს, რომ ეხლა ნევა უნდა შევასრულოთ. და ამას პირდაპირ გავადენ ყაფაცებში. ესე კარგი. თეოსუნელებია ეგ. ეს მასას, რომელიც შევიძინეთ თეოსთან. და არის საუკეთესო. სამში წინამძღვრიშვილის გალთურის ბაზარში და ასევე აქვს მეორე ფილიალი ვაგზალზე წინამძღვრიშვილის 90 ნომერში. 90 ნომერში და საკმაოდ არომატული სუნელები აქვს. თეოს. ბატონ თეოს, რითვისაც ძალიან დიდი მადლობა მას. ეხა ჩაყარას სუნელები კარგად ამოურია და ეხლა ტომატ პასტა წავიდა. მე ახლდანაც გაჩვენებთ ეხა არ უშლი ხელს. ნუ სურნელი დატრიალდა მთელ ისან-სამგორში, ვასმოიში. სასწაული. რა ხელი გაქვს სანდრო? ბიჭო, შენ უნდა ყოფილიყავი შეფი ერთ-ერთ ძალიან მაგარ რესტორანში. რატო არ წახვედი სანდრო? რატო არ მიყევი ამ პროფესიას? ამ დიდებულ პროფესიას. არასოდეს არ თქვა, არასოდეს ხო გავიგია შენ. ხო. მე რომ ექნება ჩემი საკუთარი ყოფის ობიექტი. შენ რომ გავხდით. ერთვა გისმინა სანდრო. აი ეხა დაგიბრუნდებით ბოლო შტრიხებით. გადაიტანა არაჟანი, ესე dobrად. გუნდა. ხო, გუნდა კი არა, 1-200 გრამი ხო მეტი? არა, 200 მეტი. 300 გრამი არაჟანი გაუკეთა მოკლედ. ეხა კარგად ამოურევს. და მორჩა კერძი მზად არის? აი გავუღება, ეხა არაჟანი ცოტა წელი გაუშვეს. არც ადუღებულ წყალს არ უმატებ, არაფერს, არც მწვანილი. არც მწვანილები კატეგორიულად არა. ეხლა ცეცხლს დაუდავლეთ მაქსიმალურად, მინიმუმზე დავიყავ. და შედეგსაც გაჩვენებთ. სულ ბოლოს გაუკეთა მარილი გემოვნებით და ეხლა გაჩვენებთ უკვე როგორ გამოიყურება ქათმის კუჭები სანდროსეულად. და ესეც მისი უდიდებულესობა ქათმის კუჭები სანდროსგან. ეს აუცილებლად უნდა მომამზადოთ, აი არსად არ შერცხვებით. გემრიელი ხოა. კეთზე ხო შეგიძლიათ გააკეთოთ და გააუცოთ თქვენი სტუმრები, მოკლედ სასწაულია და მარტივი მიყვარხართ.